არ არის სწორი ინფორმაცია რომ დაცვამ არ შეუშვა პირიქით ფილით ჩვენ თვითონ დაუკავშირდით მას მოვიწვიეთ დაურეკეთ სამისი დამადასტურებელი ყველანაირი დოკუმენტია და პროექტის საძვალაზე მორიგეობის დროს, როგორც მოგეხსენებათ, ის არის რეანიმაციული განყოფილების მორიგე ექიმი. თვითნაბურად მიატოვა ორი პაციენტი, რაც საათის განმავლობაში განყოფილებაში არ იყო. ეს მას ადმინისტრაციასთან შეუთანხმებლად და პაციენტები დატოვა ექიმის ამარა. იმისათვის, რომ პაციენტების სამცხობა არ ჩავარდნილ იყო საქსეში, ჩვენს მიერ გამოძახებული იქნა შემცვლელი ექიმი და ამერ საათის განმავლობაში ის ექიმი ასრულებდა მოვალეობას